ფონზე საუბრის დროს გაანადგურეს ეს ადამიანი. Ჩვენ ვიცით, რომ ისტორია მარიცის დაანდობა იგივე პრინცესა დიანა, რომელიც ფეხმძიმედ იყო იმ მომენტში, როგორ არ დაინდო ინგლისის მეფის კარმა და ბევრი ისტორიული მკვლელობა ვიცით. Სააკაშვილი, ლიტვინენკო, ბერეზოვსკი ხო? Ანუ თუ უნდოდათ მაინდამაინც მოშორება, კი ვიცით, როგორ იშორებენ. Ამას მოშორება არ ქვია, როდესაც ადამიანს კიდევ შეუძლია მრავალი ათასი ადამიანი ქუჩაში გამოიყვანოს. Ან მაშინ როგორც თქვენ ამბობთ Mă iar gândit să mă ambob constatirea băsuacă te pactez mă iar ascuia mă gândit ce mi gândit să te le rătumar.